ხელოვნურმა ინტელექტმა შესაძლო ადამიანთა რასის გადაშენება გამოიწვიოს. Ეს პირველად 2014 წელს ბრიტანელმა მეცნიერმა თქვა. 2023 წლის მარტში კი რისკები ხელოვნურ ინტელექტში ილონ მასკმა და რამდენიმე წამყვანი ტექნოლოგიური კომპანიის დამფუძნებელმა დაინახა და მათ ღია წერილი გამოაქვეყნეს, სადაც ხელოვნური ინტელექტის განვითარების დროებით შეჩერება ითხოვეს. Modi, შევნელდეთ, ჯერ დავწუნდეთ, რომ უკეთესი დამცავი ჯებირები გვაქვს, როგორც ეს ბირთული ენერგიისა და ბირთული არაღის შემთხვევაში გავაკეთეთ, აღნიშნულია წერილში. Ფაქტია, ხელოვნური ინტელექტის ძალების შედარება ბირთული არაღთან ნათელს ხდის საკითხის მასშტაბურობას. Უნებრივია, ტექნოლოგიურ განვითარებასაც აქვს თავისი რისკები და ახლა მთავარი კითხვა, რა შეიძლება მოხდეს, თუ მანქანა ადამიანის ინტელექტს გადააჭარბებს და კონტროლიდან გავა. Ქეთი ფარცხალაძის რეპორტაჟი ვნახოთ. Tehnologiul განვითარებას რომ რისკები ახლავს, ამაზე დიდი ხანია საუბრობენ. Ჯერ კიდევ 2014 წელს ატყდა განგაში ხელოვნური ინტელექტის მომავალი კაცობრიობისთვის საფრთხე შემცველიაო. ბრიტანელი მეცნიერი სტეფან ჰოკინგი. ხელოვნურმა ინტელექტმა შესაძლოა ადამიანთა რასის გადაშენება გამოიწვიოს. ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რა მოხდება, თუ მანქანა გადააჭარბებს ჩვენს ინტელექტს. დრო გავიდა და ტექნოლოგიური განვითარების უარყოფითი შედეგებიც ვნახეთ. დავრწმუნდით, რომ ხელოვნური ინტელექტი საზიანო მიზნებისთვისაც ფანტასტიური დამხმარეა. ეს 2017 წელია. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას ვიდეო ისეა დამუშავებული, რომ სიყალბე რთული შესამჩნევია. Ხელოვნური ინტელექტის განვითარება გაგრძელდა. ChatGPT 4. რა იცი მასკის წერილის შესახებ? რას გულისხმობ? იქნებ დააკონკრეტო. Ამ პროგრამით წამებში მიიღებთ კომპაქტურ ინფორმაციას, დიალოგში შეხვალთ ხელოვნურ ინტელექტთან, რაც უფრო კომპეტენტურ კითხვას დასვამთ, უფრო შინაარსობრივ პასუხებს მიიღებთ. დაწერთ სტატიას, ჩააბარებთ გამოცდას, გაცხრილოთ სამსახურში ასაყვან კანდიდატთა ბაზას. უამრავი შესაძლებლობა აქვს. ChatGPT OpenAI-ის პროდუქტია. ეს კვლევითი ლაბორატორიაა, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს ანვითარებს. წლების განმავლობაში ამაში ფულს დებდა და საბჭოს წევრიც იყო ილონ მასკი. დღეს კი ის ტექნოლოგიური ინდუსტრიის სხვა ავტორიტეტულ პერსონებთან ერთად ხელოვნური ინტელექტის ექსპერიმენტების შეჩერებას ითხოვს. უნდა მივცეთ თუ არა მანქანებს საშუალება დააბინძურონ ჩვენი საინფორმაციო არხები პროპაგანდითა და ტყუილით. Unda განვავითაროთ თუ არა გონება, რომელმაც მომავალში შეიძლება ბევრად დაჯობოს ადამიანის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს, გვაქციოს არასრულყოფილად და შეგვცვალოს. Unda გავრისკოთ და დავკარგოთ კონტროლი ჩვენ ცივილიზაციაზე. წელს 2500 მეტი ხელმომწერი ყავს უკვე. მასკის გარდაბაზაშია Apple-ის თანადამფუძნებელი Steve Wozniak-ი, Skype-ის თანადამფუძნებელი Ian Tallin-ი, Pinterest-ის თანადამფუძნებელი Evan Sharp-ი. Noah Horari, Ierusalimis Ebraului Universitetis profesori. Andrew Yangi, Amerikis Shertebuli Shtatebis prezidentobis kandidati 2020 წელს და ბევრი სხვა ავტორიტეტული ადამიანი. ეს ექსტრაორდინალური წერილია, უპრეცედენტო. ტექნოლოგიური წინსვლის შეჩერების მოთხოვნის შესახებ წერილი მსოფლიო მედიის მთავარი თემაა. მოთხოვნა არარეალისტურია, პროცესის შეჩერება არ არის აუცილებელი. რა პოტენციური რისკია ეკონომიკური და პოლიტიკური შეფერხების? მე გულწრფელად ვფიქრობ, რომ რეგულაციები გვჭირდება. რატომ დადგა დღის წესრიგში ტექნოლოგიური განვითარების შეჩერების საკითხი? წერილში არ სახელდება კონკრეტული საფრთხეები. ხელოვნური ინტელექტი შესაძლოა ადამიანის მართვიდან გავიდესო, აღნიშნულია, მაგრამ საამისო სიგნალებზეც არაფერია ნათქვამი. სერიოზული ძალები არის ჩართული ტექნოლოგიური. მათ შეიძლება კომერციული ინტერესიც ჰქონდეთ, რომ ძალიან არ ჩამორჩნენ, ამავდროულად გონიურულია იმის ფიქრი, რომ რეგულაციები გვჭირდება. ვინაიდან ეს არის სხვა შესაძლებლობის მომცემი ტექნოლოგია და თუ ეს ბოროტხელში მოხვდა, პრობლემები შეგვექმნება. გავითვალისწინოთ, რომ ის პირველ ადგილას არის ბიზნესმენი. მისი მთავარი ინტერესები არის მოგება. ილონ მასკი უბრალოდ ხმარობს, ასე ვთქვათ, თავის ავტორიტეტის პოზიციას და ასევე სარგებლობს საზოგადოების არაინფორმირებულობით და რაღაცნაირად შიშებითაც. იმისთვის რომ გაამყაროს რაღაცა თავისი ინტერესები, მის ინტერესი არის ის რომ Microsoft-ი არის ბევრად წინ და ეს სხვა კომპანიები მას ჩამორჩნენ. უნდათ რომ ასე ვთქვათ Microsoft-ის პროგრესი შეაჩერონ იმისთვის რომ რაღაცა დრო გამოიყენონ რომ დაეციონ და შეინარჩუნონ მათ კონკურენტ უნარიანობა. ამ ვარაუდს ისიც ამყარებს რომ ხელმომწერებს შორის არ არიან Microsoft-ის, Google-ის ხელმძღვანელები. წერილს
ჯოსი OpenAI-ის დირექტორის წარსულში ნათქვამი ციტატა არგუმენტად, შეიძლება საჭირო გახდეს დამოუკიდებელი მიმოხილვის ჩატარება სამომავლო სისტემების წვრთნის დაწყებამდე. თუმცა თავად ციტატის ავტორი Sam Altman-ი განვითარების შეჩერების მოთხოვნას ხელს არ აწერს. Musk-ი იყო ერთ-ერთი დამფუძნებელი OpenAI-ის, $150 მილიონი ჩარიცხა თავის დროზე, ამაში ინვესტიცია ჩადო, მაგრამ ამ ეტაპზე საკუთარ AI-ზე მუშაობს. Musk-ის AI-ზეც იყო რაღაცა ქაურობის მხრიდან მოთხოვნა, რომ რეგულაციები დამყარებულიყო მის გამოყენებაზე, რაზეც Musk-მა ძალიან კაცრად გააპროტესტა თავის დროზე და თქვა, რომ პროგრესის შეჩერება და დაპაუზება არ უნახლებოდეს ქაურობის მხრიდან. ამ განცხადებების ის საფუძველზე კიდე მეტად ამყარებს ჩემში იმის ეჭვს, რომ Musk-ი ამას ანუ თავის განცხადებას რაღაცა გულწრფელად არამბობს და სიამბლეში ამის მიღმა რაღაცა ქვეტექსტი იმალება, რომელიც არის ის, რომ ასე ვთქვათ, შეაჩეროს მისი კონკურენტი კომპანიის პროგრესი. Რა პერსპექტივა ჩანს დღეს ხელოვნური ინტელექტის განვითარების? ყველაზე მაუნე შესაძლო შედეგების დასახელებას ვთხოვთ ხელოვნური ინტელექტის მკვლევარ განმავითარებელს. Ბევრი სცენარი შეიძლება წარმოვიდგინოთ, მათ შორის ავტონომიური ხელოვნური ინტელექტის სისტემის განვითარება, რომელიც ენერგეტიკულ რესურსებზეც მოიპოვებს წვდომას და შეიძლება ჩვენი ჩანაცვლებაც კი იფიქროს რაღაც ცუდი სცენარით, ან კონკურენცია გაგვიწვიოს. ესეთი საფრთხე უახლოეს ხანებში თვალწვდომათ მომავალში არ ჩანს, მაგრამ თუნდაც ის, რომ ეს არის გიგანტური გენერაციული მოდელი და მას შეუძლია ადამიანის მსგავსად გონივრული შინაარსის, ინტელექტუალური შინაარსის გენერირება, ეს უკვე შესაძლოა გამოყენებული იქნას როგორც სასიკეთო, ისე ბოროტი მიზნებისთვის. ძირითადი საფრთხეები აქ მდებარეობს, ვინმე უღირსი მიზნებით არეცადოს ამის გამოყენება. ტექნოლოგიური განვითარების საფრთხეებში ზოგადად განიხილება დეზინფორმაციის მასშტაბური გავრცელების შესაძლებლობა. სამუშაო ადგილებზე ადამიანის ხელოვნური ინტელექტით ჩანაცვლება. კვლევების მიხედვით საუბარია 300 მილიონ სამუშაო ადგილზე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირში. განსაზღვრულია სფეროებით, სად რამდენი პროცენტით ჩანაცვლებს ადამიანს რობოტი. ამის მაგალითებიც ჩანს იგივე Musk-ის Tesla მუშაობს ძღოლის გარეშე იმართოს ტრანსპორტი, მაგრამ დაპროგრამების გარდა ადამიანის როლი იმავე პოზიციებზე მაინც საჭიროდ რჩება. იმავე მანქანას ფორს მაჟორში მოქმედება უნდა ასწავლოს. იგივე ChatGPT ვერ გვაწვდის ინფორმაციას წერილზე, რომელმაც მსოფლიო აალაპარაკა, რადგან 2021 წლამდე ფლობს ინფორმაციას და ისევ ადამიანმა უნდა განაახლოს, შეავსოს მისი ცოდნა. ტექნოლოგიურ განვითარებას ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ადამიანი დღეს ღირებულია სწორედ მისი გონებრივი შესაძლებლობებით. მძიმე ფიზიკური სამუშაოები აღარ გააკეთებენ ადამიანები, ამას გააკეთებენ რობოტები. ადამიანებმა ჩვენ უნდა ვიპოვოთ ჩვენი ადგილი სწორედ ამ ახალ ტექნოლოგიურ ერაში. ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოს თავმჯდომარე ფიქრობს, რომ წერილის მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. კომპანიები, რომელთაც მილიონები აქვთ ჩადებული პროექტებში, არ გაჩერდებიან. ეს ალბათ ხელმომწერებმაც იცოდნენ თავიდანვე, თუმცა წერილის გამართლება სპეციალისტები იმაში ხედავენ, რომ მსოფლიო კიდევ ერთხელ დაფიქრდეს გარკვეულ ჩარჩოებზე. ჩვენ უნდა ფოკუსირდეთ, რა შესაძლებლობები მოაქვს ამას ადამიანებისთვის და სწორედ აი ამ შესაძლებლობები განვავითაროთ, მაგრამ უნდა დავინახოთ რისკებიც. ყველა ქვეყანა მზად უნდა იყოს და ძალიან ღიად უნდა განიხილებოდეს ეს საკითხები. ჩვენ მაგალითად საქართველოს მთავრობას უკვე კონკრეტულად ხედვები გვაქვს ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. პირველი ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ვდგამთ ამ დროს, ეს არის, რომ ძალიან სწრაფად ჩვენ გვინდა, რომ ხელოვნური ინტელექტის სახელმწიფო სტრატეგია დავამტკიცოთ ქვეყანაში. ეს იქნება არა მხოლოდ რეგულაციური ნაწილით, არამედ პირიქით ჩვენ გვინდა, რომ საქართველო იყოს ერთ-ერთი ყველაზე ღია შესაძლებლობებისადმი. ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნური ინტელექტის განვითარებას დიდი სიკეთე მოაქვს და თუ სისტემაში მავნე გამოყენების დამზღვევი მექანიზმებიც ჩაიდება, მისი განვითარება მხოლოდ მისასალმებელია.